მოგესალმებით. ყოველთვის მე წარმოგიდგენ CS:GO-ს 1-1-ზე დათასთან ერთად, მისამ. სალამი. მოკლედ, ვითამაშეთ ესე იგი 1-1 CS:GO-ს, ანუ AWP-ზე და CS:GO რატო თქვი არ ვიცი, მოკლედ. და წაგებული გადასცემს მოგებულ skins. Pitwiper-ის skins AWP, რა თქმა უნდა. დავით. Okay. Ara khdeba, ara wagebini, ara wagebini, ara wagebini. Ki kho. Ale khora sazlev. Khora ai kho, STD arferi, chat egiti pro aro. Tanisha kaykhani agar mitamashis tamashi, kaykhani ara tsan tamashis tamashis rom. Egiti pro tsagara vara, rogot viqavi adre. Adre snayperis gamoqenobis adze viqavi khan. Why me? Why me? I mean, I ran out. Me chire da. Shen ran out imas khina. Anu me mkunda ra. Chodi qavi bicho. Ikit kharis viqavi ra iqo. Gurda ginakhe. Kha kho es dana isi ra ari anus dana. Khorts. Khorts. Glita ukhome, glita ukhome khorts. Yo. Yo, bicho. Au. Ეგეც ისე ვარ, ლაპინგა 200 თითქმის. მაგას არ უჩინთ. პინსო და ხო. აბს დააჭირე და სახელთან იქ არის მე. აა, ბაზარია და 150. შენ 4 რატო გაქვს? ეს ამერიკის სერვერზე ხორთ. არი, არი. ვერ ხოდა მომიშვით ისე რა ქვია ხოხო მოდი ახლა ცოტა გავჩერდები ცოტა ძალიან მაგრა ვიგებ რა და შევჩერდები რამდენი ხანი გიყურებდი ცი შაუ ბიჭო ვინ გიმახს ამოს ხო ისა მე თუ წავაგებდი უნდა მიმეცე პიტ ვაიპერი თვითონ თუ წაგებ მე ისე არჩეულ სკინს გადმომცემს მე თავის ნებისმიერ არჩეულ სკინს თუ ნავე პეიყოს თუ ვინა ისე იმიტომ რომ მე ა პიტ ვაიპერი მინდა გადავცე თვითონ ამდენი სკინი არ აქვს ისე რომ ასეც უნდა იმას არჩევს ნიო აა სამი ჯერ გაგატყვი უი 3-6, კაი, თუ 6-ით 3, თუ რა სამი რაო. ო, he's a candy. კაკ. ო, ხატი. ვაიმე, მოდუბე. ვაიმე, ბიჭო, მეთქი ვერ დამინახოს მეთქი და აუ, აუ, მეთქი ვერ დამინახე? რა, რა როგორ გადააფიქრე? აი რა. არა, არა, არა. იცი აქ გვიარ ხდება როგორ ყავ, აი სკინი და რა. ბიჭო ის მინა. ექსი ტექსი ხო ამოქრა ჩაიხარო, ცოტა ნახე, ნახე, ყველა ამის მოგებულია რაც ის არის. პინგი დაუწიე თუ რა ხენი. შემდეგი ორი ქილი გადაუხვი უბრალოდ რა ამეს ტრაფა ვიდეო და ხო. მოყოლეთ ხა. არ ვიცი რა. მის მინე ისა რა ქვია. და როგორიგებ? მომაგებინე. არავის არ ესმის ხო, მომაგებინე. პიტოი ბერ თუ მომაგებინე. და სამ მოგიგე და ის კიდე არის 20 რაუნდია. არა. 22 რაუნდი. 22 რაუნდი. 1 2 3 4 5 6 7. 7 რაუნდი დარჩა. აუ, 7 რაუნდი მოიგოთ. ავალ უნდა მოვიგო ხო ის სადა. სადა ანგარი შეხედე. ვიცი 6 9 არის. 6 9. არა, არა, შეერთე იგი. 6 9. საცო დავისაბექსა. Sorry.
აუ ხარო გამარტოს. აუ და ბანი ჰოპი ჩავხდი. არა. Yes! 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 Айда. Вайме уна месрула, кай вайме уна месрула, унда месрула. Агендо вивеше. Ай холо. Бито мой могебули гак азе, вегара моклето шансе, 2 хели гадача. Рогор мак могебули, бичо. 2 хели дарча да шен 14 тхар. Кай чвело, ойци, унда момагебули. Унда момагебули, ойц, вегар могебти хамара, майнц, ва. Ара ара ара. Ой, мне зустат дамастро, мили цамებში дамастро пинги гак бичо. Кай, ай 140 мак пинги, 150. Шай мере сиес гост. Опа. Бачо иди. Ара, ау мен რომ მოვიგო რა მოხდება ნეტა. არაფერს არ მოხდება, არა. ისო არ გადრიგინო ფენენენ. Ахо. Пито ай пери. და გადაიღო. ჩემი საწყალი პიტო აიპერი. ეხლა უწევს უერ და დაათრიდებო. ქვევიჩო. მეთქი ვახიდან გადა. ბოლო ხელია და ნორმალად ვითამაშე ხა. ანუ არ მოხდა. გადაიწია, გადაიწია. ოპა, 10-ის და შოი გარე, 10-ის მინა და შო, 10-ის მინა და შო. მატჩ პოინტია, შო ესა დამფარო. თავდება. მიდი რა. ეგა უგერა ხდება. არა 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 დამოიგო დამოიგო და გილოცავ თქვენ გილოცავთ სპიტ ვაიპერს მე წავაგე რა თქმა უნდა ვინც იღებს ის აგებს ყოველთვის ჩემ არხზე ოღონდ რომ დაიწეროს მეგობრობა არის საჭირო რა არის საჭირო აბა ტრეიდ ოფერს ნიუ ტრეიდ ოფერ ოპა დათო ეს ახარ ხო კი ეს არის მივიცემთ ახლა ამას რა ერო აი რა ხდება? ანუ სამი დღის წინ დამავიწარო პაროლი CS:GO-ს და შევცვალე პაროლი და ეხა ორ დღეונה დაელოდო რომ პაროლი შეცვალე ორ დღეונה დაგვაცადო ეხა რომ დაათრიდო. ანუ ვერ მაძლევ. ანუ ორი დღეונה დაელოდო. ხახო მოკეთ მომგმესა. ორი დღეונה დაელოდოთ და ეს ორი დღე რო გავა, დაინახოთ როგორ ვათრიდებ დათასთან. ასე რომ ორ დღეს შეგეხმიანებით. მეგობრებო, გავიდა ორი კვირა, რაც მე და დათას ბანია გვეხსნა ტრეიდზე. დათა ისე ჩემთან არის მესამე. კიდევ მოგესალმებით. და ეხა პიტოიპეს დაუტრეიდებ, რომ ჩავაბაროთ ჩვენი დაგებული. Yes, სიცეგი სამ კაი მოკლედ მოდი ახლა გადა მიიჩეთ ეს დათოს. Makeover, ხო? Terrible, yes. Makeover პიტოიპერ. And the Halloween, Halloween. ტელეფონი დაავერიფიკაცია რა გააკეთეო ეხავ ეხავ შენდოფერ გავაკეთ აბა ნახე თუ მოგივიდა ეს აბექს ვე ტრეიდ ოფერ ექსეპტ მიეც მოკლედ მეგობრებო მიიღო და თამ ერთ რაღაც პრობლემა შეიქმნა მაგრამ დიდი არაფერი
მიიღო და თამეს ჩვენ პიტვაიპერი ჩაუბარეთ და რა ვიცი კარგად იყავით იმედია მოგეწონთ ეს ვიდეო და ლაიქეთ და გამოიწერთ ახლა კარგად იყავით ჩაუ ჩაუ ნახვამდის